მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენ წინაშე ოშო ზენ ტარო, უკვე კარგად იცნობთ ოშო ზენ ტაროს და თქვენთვის ნაცნობია ეს დასტა. ოშო ზენ ტარო გვაძლევს და გვაწვდის ფსიქოლოგიურ ისეთ რჩევებს, რომელიც შეიძლება ისეთ დროს დაგვეხმაროს და ისე დროს გაგვახსენდეს, რომ აი გაგურებული დარჩეთ. ესე იგი, ტაროს გაშლა იღბალზე და წარმატებაზე. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. და ვნახოთ. ტაროს გაშლა იღბალზე და წარმატებაზე. როგორ ხედავთ თქვენ ეხლა ტარო? იღბლიანს, წარმატებულს თუ საპირისპიროდ? წარუმატებელს და უიღბლოს. აბა ნახოთ როგორ ხედავთ. პირად საკითხებში წარუმატებელს. აბა ფინანსებში? ფინანსებშიც მაინც და მაინც ვერ მიგდით კარგად საქმე. პირადი საკითხები აისახება. პირად საკითხებში რომ არ გაქვთ კარგად საქმე, აწყობილი ხო, ეს აისახება თქვენს განწყობაზე, თქვენს შემართებაზე, თქვენს ხალისზე, თქვენს მოტივაციაზე. და შესაბამისად ფინანსურ სფეროშიც არ გაქვთ კარგად საქმე. დაფიქრებული ხართ, რა ქნათ, როგორ დაქოქოთ საქმე, როგორ ამოხვიდეთ აი ამ რაღაც არც ისე სასურველი სიტუაციიდან, ხო? რაც შეეხება პირად ურთიერთობას, ჩანს ღალატი, ჩანს ორპირობა, ჩანს ცრუ, სიცრუე ჩანს. აბა ვნახოთ. ესე იგი, ტაროს გაშლა იღბალზე და წარმატებაზე. შეიძლება თქვენ წარსულში არ გიმართლებდეთ, ხო? ან აწყოში. მაგრამ ვნახოთ მომავალი ჩვენს წინ არის, ესე არ არის? აბა ვნახოთ მომავალში. როგორ ხედავს ტარო თქვენს იღბალს პირად ურთიერთობაში? რაღაცა პერიოდი მიყვებით დინებას. როგორ იცით, აი ხელი გაქვთ თითქოს ჩაქნეული და რაღაცნაირად აი ერთგვარ ფსიქოლოგიურ დახმარებასაც კი საჭიროებთ თქვენ, იმიტომ რომ ამ ურთიერთობიდან თქვენ გამოხვედით გულნატკენი, მოტყუებული, გაცრუებული, იმედგაცრუებული. და ეხლა უკვე მიყვებით რაღაცა ცხოვრების დინებას. თითქოს აი არ გინდათ არავინ და არაფერი. აღარც სიყვარული გინდათ, აღარც ალერსი გინდათ, და არავის დანახვა არ გინდათ, და არავის შეყვარება არ გინდათ. მაგრამ გადაგივლით ეს ყველაფერი. ხო იცით რომ დრო ყველაფრის კურნალია და ადამიანს შეუძლია ეს. ნახოთ ახალი ურთიერთობა, რომელიც თქვენგან მოიჩქარის. აი ნახეთ. თქვენ ჩანხართ დამშვიდებული, დაწყნარებული, კიდევ უფრო გაძლიერებული, კიდევ უფრო დაბრძენებული. თქვენ შეხვდებით ცხოვრებაში თქვენს ტოლს და სწორს. გესმით? ხოლო აი ეს პიროვნება, ვინც აქამდე იყო და ვისგანაც იმედგაცრუება მიიღეთ, ეს არ იყო თქვენი ტოლი და სწორი. ხოლო აი ეს კი იქნება თქვენი ტოლი და სწორი. ურთიერთ აი აზრების გაზიარება, ნუ სასწაული ჰარმონიული ურთიერთობა. ნახოთ შემდეგ. მისი გრძნობები აბა თქვენს მიმართ. მისი გრძნობები არის მეტად სერიოზული და ოჯახის შექმნის ფიქრებით, განწყობით. ადამიანი, რომელიც კი არ გაურბის ოჯახის შექმნას, არამედ პირიქით ოჯახის შექმნისკენ არის მოწადინებული და მონდომებული. თქვენი მონდომება, მაგრამ იცით რა არის, ეს არ მოხდება მალე. რაღაცა პერიოდი უნდა გავიდეს და ეს პერიოდი გამოიყენეთ, მოდით, უკეთესად გაცნობისთვის, ხო? უკეთესად. თუმცა არის მოსაზრება, რომ ძალიან დიდხანსაც არ უნდა გაგრძელდეს
ქალის და მამაკაცის ეს ურთიერთობა. Თუ იტყვიან და თუ არის სურვილი, უნდა დაუჯახდნენ დროულად. Აქ ჩანს თქვენი რაღაცა მთავრდება თქვენ ცხოვრებაში და იწყება ახალი. აი ახალი პიროვნების შემოსვლასთან დაკავშირებით იწყება თქვენ ცხოვრებაში ახალი ეტაპი. Ახალი ეტაპი და აი ეს თლიანად გაასუფთავებს თქვენს ამ ტკივნეულ, აი ამ წარსულს. Ეხლა რაც შეეხება ფინანსებს, აბა ვნახოთ ფინანსები როგორ გამოიყურება. ამის პარალელურად ესე იგი, ადამიანი შემოდის თქვენ ცხოვრებაში. დიდი სიყვარული, დიდი მეგობრულობა, დიდი მეგობრულობა, დიდი ადამიანობით, ადამიანური ადამიანი, რასაც ქვია პიროვნება. და აი შედარებაც არ იქნება, ფინანსური შედარება ძველსა და ახალს შორის, ისე გამოკეთდება თქვენი ფინანსური მდგომარეობაც. თქვენ ჩახართ ძალიან პატიოსანი, ძალიან როგორც ძალიან კანონიერი, კანონისმიერი ადამიანი, კანონს რომ მიყვებით. ცოტა არ იყოს გაგიჭირდებათ აი ასე მიდგომა ბიზნესთან დაკავშირებით. ბიზნესში არის საჭირო ძალიან სხარტი აზროვნება. ძალიან სხარტი. ისე რომ თქვენც მოიგოთ, სხვასაც მოაგებინოთ. ესმით. აბა ვნახოთ შემდეგ. აქ ჩანს დედოფლის არკანი, მორალურობა ჩანს. დედოფლის ღრუბლები, ღრუბლების დედოფალი. ძალიან ფიქრიანი ხართ. სამყაროსთან დაახლოებული ხართ, ესეთი? სამყაროსთან დაახლოებული, ქტამ ღმერთი. ღმერთი და სამყარო. ხო მითქვამს ადრეს, რომ ერთია. ღმერთი სამყარო, რასაც ადამიანები ჩვენ ვეძახით ღმერთს, ის არის სამყარო. ის რაღაცა ძალა, რაც აი რაღაცა ენერგია, რასაც ჩვენ გვგრძნობთ მორწმუნეები, ხო? ყველასთვის ეს არ არის მისაწვდომი შეგრძნებები. ეს ჩვენ გვგრძნობთ, ჩვენ ვინც ვართ მორწმუნეები, რომ არსებობს ჩვენთან, ჩვენ სიახლოვეს, ჩვენ ირგვლივ, აი რაღაცა ძალები, რაღაცა ფუსფუსები, რაღაცა ენერგიები, გესმით, რომლებიც ხელს გვიწყობენ, რომლებიც გვეხმარებიან გაჭირვებაში. რაღაც ისეთ დროს, როცა აი წარმოდგენაც რომ არ გვაქვს ხოლმე, ხო? და ბოლოს და ბოლოს შევეკითხოთ ტაროს გაშლა იღბალზე და წარმატებაზე. როგორი იყო თქვენი იღბალი წარსულში და როგორი იქნება მომავალში? თქვენი იღბალი წარსულში. იყვარდათ ცეცხლთან თამაში. ძალიან რისკიანი იყავით. რა მოგიტანათ ამ რისკმა? მოგიტანათ მშვენიერი კარგი განსაცდელები და მშვენიერი კარგი გაკვეთილები, ხო? რომ ისწავლეთ კარგი ჭკუა. ძალიან კარგი. აი ნახეთ, რისკმა მოგიტანა ტრანსფორმაცია. თქვენი სულიერი ტრანსფორმაცია, სულიერი ნახტომი. სულიერი ნახტომი თქვენს ცხოვრებაში. დაბზენდით. ხო ისეა? თქვენ დაბზენდით. როგორ გამოიყენებთ თქვენ ამ სიბზნეს? თუმცა ამ განსაცდელმა თქვენს ემოციებზე გავლენა მოახდინა და რაღაცა პერიოდი დათრგუნულიც კი იყავით და დიდი ენერგიები წაკართვათ. მაგრამ რაც არ კლავს, ის გვაძლიერებს. ეს ყველაფერი მოგივიდა თქვენ თქვენი მიამიტი სულელური წინ დაუხედავი ნაბიჯების გადადგმის გამო. ეს განსაცდელები. მაგრამ თქვენ ახლა იგივე ნაბიჯებს აღარ გადადგამთ. იგივე შეცდომებს თქვენ ახლა აღარ გაიმეორებთ. ამიტომ იყო საჭირო თქვენთვის აი ეს განსაცდელები, რომ თქვენ უკვე იგივეს აღარ ჩაიდენთ. თქვენ უკვე დიდი გაზრდილი ბავშვი ვითხართ. თქვენ უკვე შეგიძლიათ თამამად იმოქმედოთ. თამამად, თავისუფლად, ორკილებ ახსნილი. თქვენ უკვე არაფერი აღარ გემუქრებათ. თქვენ უკვე
შეიარაღებული ხართ აი ამ ცოდნით, რაც მოგცა თქვენმა ცხოვრება. ერთგვარი ფრთები შეგესხათ, მეტი სამოძრაო არეალი მოგეცათ, გესმით, რომ თავისუფლად იმოქმედოთ. ცოდნა, ეს არის რამდენიც უფრო რამდენიც გეცოდინებათ, უფრო მეტი შორს გაფრენის საშუალება გაქვთ. გესმით, შორს ხედვის, შორს გაფრენის. მაგრამ თავგადასავლებზე უარს მაინც არ ამბობთ. მაგრამ ეხლა უკვე ჭკვიანი მოგზაური ხართ. თქვენ გიყვართ ცხოვრებისეული რაღაც ესეთი სათავგადასავლო მოგზაურობა. ცხოვრებისეული სათავგადასავლო მოგზაურობა და ამოვიდა ცისარტყელას მეფე, ეს არის ჩემი საყვარელი არგანი. როცა ადამიანი აღწევს იმას აქვს, როცა არის ბრძენი. ეს არის ადამიანი, რომელიც იგებს მიწიერ სიამესაც და არავიწყდება სამყაროს არსებობაც. არავიწყდება სამყაროს დაუწერელი კანონი. მადლი ღვთისა არავიწყდება. ყველანაირი სიკეთისთვის ღმერთს ეუბნება მადლობას, გამოხატავს მადლიერებას. იგივე შეცდომებს არ იმეორებს, იზრდება და ვითარდება სულიერად. აი თქვენი ცნობიერება, თქვენ ხდებით ცნობიერი, ყველაფერს აცნობიერებთ, ახდენთ გადაფასებებს თქვენ ცხოვრებაში. და ხანდახან გაქვთ ხოლმე დანაშაული შეგრძნება, რაღაც გაქვთ ესეთი მომენტები, რომ შეეჩეხებით ხოლმე თქვენს რაღაც წარსულის მოგონებებს. მაგრამ სულ ტყუილად, ყველაფერი არის წარსულში. თქვენ გელოდებათ ბედნიერება, გამონათება. მოწმენილ ცაზე მოღრუბლული ღრუბლები არასოდეს არ ჩერდება, ხო? გადავლენ და ისევ მოიწმინდება ცა. აი, ჩანხართ მოწიფული ადამიანი, ჭკვიანი, სამყაროსთვის საყვარელი ადამიანი. ესეც უკვე მეორე არკანი ამოვიდა სამყაროსთან დაახლოებული. და წარმატებას როგორ ხედავს, თქვენ წარმატებას მომავალში? ეს მორალურობა, ხო, ამოდის მორალურობა. იცით რა არის წარმატებაში და იღბალში? ხელს გიშლით ზედმეტი მორალურობა. თქვენ ისეც არაფერს არ გააკეთებთ, რომ დააზარალოთ ვინმე სხვა. ამიტომ გადაჭარბებული მორალურობაც არ ვარგა. ეს არის ცეცხლის პაჟი. ღვთის მადლი გადმოდის თქვენზე. ბედნიერება, შანსები იზრდება, იღბალი და წარმატება. თქვენ ცხოვრებაში დგება მომენტი, როცა ესეთი სიხარულის, ესეთი სიხარული მოგივათ. აი, ღვთის მადლში გახვეული. ესეც მესამე არკანი, მიემატა ჩვენს პროგრამას, რომელსაც გაჩვენებთ ბოლოს. და იღბალი და წარმატება. სამი არკანი ამოვიღოთ. იღბალი და წარმატება. გიმართლეთ, როგორც პირად საკითხებში შეიძლება ითქვას, რომ იღბალი, მართლაც მოდის იღბალი თქვენთვის პირად საკითხებში და არა მარტო ფინანსები, ფინანსური სფერო. მიაქცეთ ყურადღება იმას, თუ რა შეგიძლიათ, რაღაც შემოქმედებით უნარიანობა, რაღაცის ნიჭი გაქვთ, რაღაცის მიდრეკილება გაქვთ და ეს განავითარეთ თქვენ.
და აი მიეწეთ განავითარეთ აი ეს ხაზი შემოქმედებითობის. თუ გინდათ რომ წარმატებული იყოთ აი ამ საკითხში. აი ეს არის სამიანი ციფრი. ეს არის თქვენი განვითარების. და ვნახოთ რას მოგიტანთ აი ეს განვითარება, აი ეს რაღაცა შემოქმედებითი ხაზით განვითარება თქვენი. თქვენ ხართ ლიდერული თვისებებით დაჯილდოებული ადამიანი, თუმცა ამას ვერ გრძნობთ. იმიტომ რომ გარკვეულმა პიროვნებებმა ძალიან კარგა და დიდი მონდომებით მოახერხეს ამ თქვენი ლიდერული გრძნობის ჩახშობა თქვენში. მე არ ვიცი ეს როდის მოხდა, ბავშვობაში თუ ცხოვრების მანძილზე, მაგრამ თქვენ გაქვთ აი ეს გრძნობა, თქვენ გაქვთ ეს რომ იყოთ გამორჩეული მრავალთა შორის. და ისევ დაიბრუნეთ ეს ლიდერობა, ჩემო კარგო, თქვენ არ ხართ ისეთი როგორიც სხვა არის, თქვენ ხართ გამორჩეული. ისე როგორც აი ამ ნახატზეა, ყველა არ არის ლომი, ზოგი არის, ბევრი არის ცხვარი. თქვენ ხართ ლომი ცხვრის ფარაში გარეული, შეცდომით, შეცდომით. იმოქმედეთ ისე როგორც გული გეუბნებათ და არ მოგატყუებთ ეს თქვენი გული. აი ნახეთ, მე მინდა გაჩვენოთ აი ეს თქვენი იღბალი და წარმატება, როგორც პირად ურთიერთობაში, ასევე აი ამ რაღაცა ნიჭში, რომელიც თქვენ გაგაჩნიათ. და ესეც შეგვიძლია ამოვიღოთ, ეს არის ცისარტყელას მეფე. შეგიძლიათ ეს სამი არგანი დასკრინოთ და შეინახოთ როგორც გზამკვლევი და იმუშაოს ამ პროგრამამ თქვენთვის. თქვენი ბედნიერებისთვის. დასკრინეთ და შეინახეთ. აი ესეთი იყო ეს ინფორმაცია და გაიშალა ოშო ძენ ტარო ასე თემაზე. ტაროს გაშლა იღბალზე და წარმატებაზე. მგონი დაინახეთ თქვენ რომ სანამ მართლა ჩეშმარით იღბალსა წარმატებას მიაღწევთ, რაღაცა ისეთი ცხოვრებისეული ხაზი გაქვთ გავლილი, წარსული და აწმყო, პირნეული წარსული, ემოციური წარსული და თქვენ სრულიად იმსახურებთ იღბალსაც და წარმატებასაც, რაც მოდის თქვენ ცხოვრებაში. აი ესეთი მშვენიერი ინფორმაცია გადმოგცათ ოშოძენ ტარომ თქვენ, რისთვისაც გამოხატეთ მადლიერება და ლაიქეთ ვიდეო ქვემოთ და აწკაპეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ამ ინფორმაციის სანაცვლოდ. ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამღებისთვის, ჩემთვის, როგორც ტაროლოგისთვის და ტაროს სამყაროს, ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577 343. ვიმეორებ 599577 343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენ ამ ინფორმაციით იქნებთ გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული, ანუ რომელ სიტუაციაში როგორ უნდა მოიქცეთ, რანაირად უნდა მოიქცეთ, როგორ დაიბრუნოთ შეყვარებული, როგორ დაიბრუნოთ მეუღლეები, როგორ შეინარჩუნოთ ოჯახები, გახვიდეთ თუ დარჩეთ ამათონ სიტუაციაში, წახვიდეთ თუ არა ევროპაში სამუშაოდ და სხვადასხვა, რაც გაინტერესებთ. ამ ინფორმაციები თქვენ იქნებთ გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. ასე გვეხმარება ჩვენ ტარო ყოველდღიურ ცხოვრებაში. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, ღვთისმფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.